გადიახ ჩვენი დუეტი ყოველთვის საინტერესოა 17 საათი 17 წუთი სრულიად საქართველოში ეთერშია თაკომელიქიშვილი და ეთერშია ჩვენი გადაცემა რომელიც ყოველ პარასკევს გადის ჩვენს ეთერში რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები ოჯახი ასე მუსიკალური ოჯახი ასე ვიტყოდი მე ყველასათვის საყვარელი მომღერალი საბა კემულარია და მისი უმშვენიერესი და უნიჭერესი ასევე მეუღლე კესო გაფრინდაშვილი მივესალმები ჩვენ სტუმრებს სამშვიდობის. მოგესალმებით, თაკო, დიდი მადლობა მოწვევის. მივესალმები შენ სვენელებს. დიდი მადლობა ამ საშუალებისთვის რადიოს, რომ ყოველთვის გვერდში გვიდგახართ და რამის ახალს უგავაკეთებს. თქვენთან მოგვაქვს და თქვენთან მოდივართ და ძალიან მიხარია რომ არის ახალი სიმღერა რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ თუმცა პირველ რიგში თქვენც ასევე დიდი მადლობა რომ მოიცალეთ მოხვედით ჩვენთან ერთად ხართ და ძალიან საინტერესო ცოცხალი შესრულებას გვექნება როგორც ხვდებით ახლა იმიტომ რომ გარდა იმისა რომ შეგიძლიათ გვისმინოთ ჩვენს უდარდელ ტალღაზე ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე ასევე შეგიძლიათ ჩვენს Facebook-ზე სტუმროთ რადიო არ დაიდარდო და ასევე იხილოთ გვიყუროთ და ჩვენთან ერთად გაატაროთ უახლოესი პერიოდი ესე იგი როგორც აღნიშნე ოჯახი გვე სტუმრად ხოდა მოდი დავიწყოთ თქვენი სიყვარულის ისტორიით. როდის დაიწყო? რამდენ ხანს გაგრძელდა სანამ იგივე დაოჯახდებოდით, შექმნიდით ოჯახს? აი უკეთ რომ გაგვაცნო, ასე ვთქვათ, საბა შენი მეუღლე რომ წარმოგვიდგინო ჩვენს ტალღაზე. მაშინ და შენ გაგრძელო ხოლმე. ჩვენ უკვე 3 წელი ერთად ვართ. დაიწყო ძალიან კარგად, ძალიან საყვარლად ყველაფერი და ძალიან გემრიელად გაგრძელდა მე და კესო. შენ ერთმანეთი გავიცანით Facebook-ის საშუალებით. სოციალურ ქსელში. მომწერა და იმ დღესვე შევხვდით ერთმანეთს და იმის მერე რა ვიცი სულ ერთად ვიყავით. ესე იგი იცოდი ვის წერდით? უბრალოდ აი ინტერნეტ სივრცეში მოგეწონა ადამიანი იგი ფეისბუქს. ოჯახს იცნობდი. და ასე თვითონ წარმოდგენა წარმოდგენა ესე იგი კესოზე ხო ვინ იყო მოგწონდა ფიზიკურად და კიდე თამამად მივწერე უკვე მე და თამამად რაღაცა ურთიერთობა ისე ისე ჩამოყალიბდა. კესო შენ პირადად აი სიმღერით მოიხიბლე თუ რაღაცა სიმღერა მერე იყო და ჯერ თვითონ პიროვნებით? ვაპირდებოდი პროექტის დროს ძალიან ფულ შემატკივრობდი ხა კი ყველაფერმა ერთად იმოქმედა ვიზუალურად სიმღერამაც და ესე იგი მიწერე თუ არა ეგრევე დათახვდი და თქვა შეხვდი ხო კი დღესვე შევხვდით ერთმანეთს თუ გინდა გამოდიო როგორც და როგორი იყო ეს პირველი ასე თქო თქვენი შეხვედრა თუ რა დავარქოთ ახლა პაემანი დავარქოთ ძალიან უშუალო შეხვედრა გქონდა აი ხის აცნობებით შევხვდით ერთმანეთს და მოკლედ ძალიან კარგად დაიწყო ყველაფერი და ძალიან კარგად მიდის. და ძალიან მალევე გადაწყვიტეთ რომ ოჯახი შეგეკვეთ. ორი სამი სიტყვა წინადადება და რაღაცნაირად ყველანაირი ბარიერი დაიმსხვრა და რაღაც თითქოს ძალიან დიდ ხანს ერთმანეთს ვიცხოვრით და ძალიან მალევე შექმნით ოჯახი. კი, რავი, რამდენ ხანში? 3-4 თვეში, 5. აჰა, 4 თვეში. რაღაც ეგრე. და მას შემდეგ ხართ მოკლედ ესე ტკბილა და გემრიელად მოკლედ ძალიან კარგი. ეხლა მუსიკალურ თემას რაც შეეხება, ანუ დღეს მე ვიცოდი რომ საბა მოდიოდა სიმღერა უნდა დაგვეპრემიერები და ძალიან საინტერესოა ისო. მეუღლესთან ერთად მოდის და რაღაცა აკომპანიმენტს ასე ვთქვათ გაგიწევს. ჩვენი კესო და აი ეს მუსიკალურ თემაში როგორ მოხდა ყველაფერი? ხო, ერთი ის რომ ეხლა რა სიმღერაც უნდა დაპრემიერდეს. იქ ინოლა გურგულიეს არაჩვეულებრივი სიმღერა და საოცარი ტექსტია, რომელიც ძალიან ჩემს გულს შეეხო, აი რაღაცნაირად სულს შეეხო და იქ არსებული ტექსტიდან უმრავლესი სიტყვები, როცა მე ვღერი და ფიქრობ ამ სიმღერაზე, ეწუნება ჩემს მეუღლეს, მას ვუმღერი და ეს ერთი მიზეზი და მეორე ის, რომ არაჩვეულებრივად უკრავს გიტარაზე, გადასარევად მღერის და დუეტს შემოგთავაზებთ. ხო, აი ჩვენს გადაცემაში დუეტი საინტერესოა, მაგრამ საომალო თუ განიხილება აი თქვენი დუეტის თემა? კი, ფიქრობ, კი, რაღაც სიმღერაც უკვე ასე თუ ისე. ძალიან კარგი. ესე იგი შეგვიძლია ექსკლუზიური ინფორმაცია გავაშვათ ჩვენი გადაცემის მეშვეობით, ის რომ გარდა იმისა, რომ ეხლა ლაივში შესრულდება თქვენი ასე თქო დუეტი, ასევე სამომავლოდაც შეიძლება დაიგეგმოს და ჩაიწეროს კიდეც, ხო, უკვე აუდიო ვერსია. საბა, ალილოზეც მინდა კითხო ორი ოდეს სიტყვით. ეხლა ზაფხულია, არის თორე დაგეგმილი ღონისძიებები, ზოგადად ეს კოვიდის თემა, ასე თქო, დავიმშვიდობეთ. მე მგონი ნელ-ნელა მოიხსნა ის რაღაცა გარკვეული რეგულაციებიც და ალბათ დაგეგმელია, ხო, რაღაც ღონისძიებები, სადაც იქნება ალილო. კი, კი, იმდენად რაღაცნაირად ყველა ერთმანეთს ვიყავით მონატრებული ადამიანები, რა მოგვაკლო აი საშინელმა
ვირუსმა. თან საკმაოდ დიდხანს გაგრძელდა კიდე, ეს არ იყო რაღაც ამარტო წვეები. რაღაცნაირად როცა ეს უკვე გავიდა, გაიწია გვერდზე, უკვე წამოვიდა კონცერტები, კორპორატიულები, შეკრებები და აციც გრძელდება და რაიონებში გვექნება თელი ზაფხულის განმავლობაში კონცერტები დაგეგმილია უკვე თბილისშიც რამდენიმე კონცერტი და ალბათ დასკვნეთში უკვე თბილისში იქნება ხო? კი, და მოკლედ აი ძალიან კარგია, მე ძალიან მოყვასოცა რაიონებშიც იმართება კონცერტები და ძალიან ბევრი ვერ ახერხებს ხოლმე ხო ჩამოსვას და რატომაც არა თქვენ ჩახოლთ გამართავთ ხალხს მიანიჭებთ სიამოვნებას და ძალიან მიხარია სანამ ვიდიოასთან და იქ აი გასვით კონცერტებიც ალბათ არის ხო რაღაცა გარკვეული გეგმები და საუბრები საზღვარგარეთ. კი, საზღვარგარეთ. კი, აი ამერიკას ფიქრობთ და იგეგმება ეხლა მოლაპარაკება. აი მე ვიზები გააქვს. როგორ ნატროფ მაგვიზას. გილოცავ, ამა გილოცავ. ერთი სურათი ჩემთვის მაინც გადაიღეთ, სანამ გაფრინდებით ამერიკაში გამომიქსავდეთ. კარგი, ესე იგი არის მოკლედ და პროგრამასაც შეხება, განახლება ხდება, ახალი სიმღერების დამატება ხდება, ანუ მიდის რეპეტიცია. კი, კი, აი რაც გქონდა სიტყვაზე, რაც აი სოლო კონცერტის დროს ისინი კიდე უფრო შევკარით და ასე ვთქვათ, ეხლა გეგმავთ კიდე ახალ პოპულს ვაკეთებთ, რომელიც ცნობილია ძირითადად უმრავლესობა სიმღერები და ერთი ნაცნობი სიმღერების პოპული იქნება, ანუ კი, კინოფილმებიდან ძალიან კაი პოპული გამოვა, ფიქრობ და ძალიან კარგი, თქვენ დუეტს ფიქრობთ, ესე იგი ოჯახური დუეტიც იქნება საუბალოთ. კი. კარგი, ახლა მოდი ვისაუბროთ იმ სიმღერაზე, რომელსაც დავაპრემიერებთ. სიმღერა დარჩი ჩემთან, ხო? ანუ ამ სიმღერაზე იყო საუბარი, როცა ასრულებ და ეს სიმღერა ეძღვნება შენს მეუღლეს. კი, ბატონო. როგორ მოხდა ამ სიმღერაზე არჩევანის გაკეთება, იმიტომ რომ ეს არის ყველასათვის ნაცნობი სიმღერა, უბრალოდ ჩენებური ახალი ვერსია, ხო, როგორც მოხდა? კი, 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 თაკო, ზუსტად ამაზე მინდოდა ხაზი გამისვა, რომ ჩემმა მეგობარმა რომელიც აი არაჩვეულებრივი მუსიკოსია. თამუნა თალაკვაძემ მირჩია ეს სიმღერა. რაღაცა ფიქრობდით, რომ საუბრობდით, რომ რაღაცა ფიქრობ მეთქი მინდა გავაკეთო რაღაც კარგი ახალი სიმღერა რაღაცა. შენ როგორ ფიქრობ ხან როცა კარგი მუსიკოსია, ის თავისთავად კაი რჩევას იძლევა და აი სიმღერა მირჩია. მერე წავედი ჩემს მეგობართან ასევე რომა გიორგაძესთან, რომელმაც არ ვიცი, აი წარმოუდგენლად საოცარი ვერსია გააკეთა, საოცარი არანჟირება და იქვე ჩავწერე და მოკლედ ძალიან მადლობელი ვარ რომასი, რადგანაც აი მთელი სული და გული ჩადო და გამოვიდა, ვფიქრობ ძალიან კარგი და სპენილისტვის მეც გეთახვებ და კარგია, როცა ის ძველი სიმღერები, მართლა ღირებული სიმღერები არ იკარგება და აი ხო ამ დროის შესაფერის არანჟირებას და სიცოცხლეს რომ აძლევ და იგივე ახალთაობას აძლევ საშუალებას იმისა, რომ შეიყვაროს თუნდაც თავიდან ვინც არის ის სიმღერები და ვინც ვიცით, რა თქმა უნდა, სასიამოვნოა ყოველთვის ახალი ვერსიის მოსმენა. დიდი მადლობა ჩვენთან მობზანებისთვის. დიდი მადლობა შეიძლება შემდეგში ესე იგი უკვე დუეტით გელოდებით. ხო? კი ბატონო. ჩვენ რადიო მსმენელებს შევახსენებ, რომ ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად, საბა კემულარია, კესო გაფრინდაშვილი, მადლობა ჩვენ სტუმრებს და მოვისმინოთ საბა კემულარიას ახლებური ვერსია ყოველთვის ნაცნობი სიმღერის დარჩი ჩემთან. მოისმინეთ, შეაფასოთ, შეიყვარეთ და არ დაიდარდო.